ჩემო კარგებო, მოგესალმებით, გავიგოთ ხვალინდელი დღის არკანი, რა ენერგიებში ვიქნებით და რა უნდა გავითვალისწინოთ. მანამდე გეტყვით, რომ სარვამარტოდ ქალბატონებისთვის მაქვს ფასდაკლება ტაროს პირად კონსულტაციაზე და პროგრამულ სანთლებზე, ვისაც უნდა ფინანსური არხის წმენდა და ფინანსების მოზიდვა. შეგახსენებთ, რომ ფასდაკლება იქნება 9 მარტის ჩათვლით. დაინტერესების შემთხვევაში მომმართეთ პირადში. ახლა კი რაც შეეხება დღის არკანს, ხვალინდელი დღის არკანი, რა უნდა ვიცოდეთ და რა უნდა გავითვალისწინოთ. ხვალინდელი დღის არკანი არის ძალიან საინტერესო ენერგია. აქ არის უფრო მეტად მიწის სტიქია, ეს არის რესურსები, რესურსების მოხვეჭა, რესურსების მიღება, რა ენერგია, დრო, ყოფლით, სისხლით მოპოვებული, რა დროც გაქვს დახარჯული და რა ენერგიაც, ახლა უკვე შენ მზად ხარ იმისათვის, რომ იგემო შენი შრომის ნაყოფი და გაიგო რამდენად ტკბილია. სიმწარე ჩაივლის და უკვე სიტკბოება მოდის. ასევე გაიმყარებს სტატუსს. ძალიან ბევრ თქვენთაგანს ელოდება დაწინაურება, ძვირადღირებული საჩუქარი, ყურადღება აი ვისაც ყველაზე მეტად რაც გაკლიათ თავდაჯერებულობისთვის, სწორედ ხვალინდელი დღის ენერგია თქვენ მოგცემთ იმის შესაძლებლობას, რომ სწორედ ირწმუნოთ საკუთარი თავის, იმის, რომ თქვენ ხართ საუკეთესო, რომ თქვენ ხართ ვარსკვლავი თქვენი სივრცის და უნდა იკაშკაშოთ. ახლა თქვენ ხართ სრულად კონცენტრირებული და თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანებიც გაგრძნობინებენ იმას, რომ თქვენ ხართ ერთადერთი და უნიკალური. ზუსტადაც ფინანსური კუთხითაც გელოდებათ, ესე ვიტყოდით, გარკვეული სახის შენაძენიც, საჩუქარიც და დატკბებით, იცით, თქვენი სტატუსით და თქვენი ენერგიით. თქვენ მიხვდებით, რომ ხართ შეუცვლელი თქვენ სფეროში და თქვენ საქმეში. უბრალოდ ნუ გადაგივათ ეს ეგოიზმში. გახსოვდეთ, რომ ძალიან კარგი არის მიღება, მაგრამ გაცემაც არის საჭირო. ოქროს ბალანსს ნუ დაკარგავთ, ოქროს შუალედს ნუ დაკარგავთ, ჩემო კარგებო. იზრუნეთ საკუთარ თავზე, მე კი ბედნიერებას გისურვებით.